მოგესალმებით, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე უნდა შევქთავაზოთ არხების განხილვა. სანამ დავიწყებთ ამ არხების განხილვას, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს. 150-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ მონაწილეობდით ჩემს პროგრამაში. და ასევე მინდა მოგიხადოთ ბოდიში, თუ ვერ მოხდებით ამ ხუთ ადამიანს შორის, იმიტომ რომ შანსი იყო მცირე და ბოდიშით არ გეწყინოთ. თუ ავა ეს ვიდეო 250 ლაიქზე, გავაკეთებ ასეთ პროექტებს კიდე, სადაც შემოგთავაზებთ არხების განხილვას ისევ და რა ვიცი, იმედი აიყვანთ 250 ლაიქზე. პირველი არის Hardboy, როგორც ამჩნევთ, Hardboy DM-ი. 923 subscribe-ი ყავს ამ ადამიანს, აქვს თავისი ბანერი, თავისი ლოგო, ვიდეო ვიუდეს საკმაოდ ბევრი. ჯერია ხუთი ცუდევს, ასევე უდევს ტანკი ონლაინი, რაც ბევრს უყარს საქართველოში, და რა ვიცი, აი ბანერიც აქვს საკმაოდ კარგი და ასევე ლოგოც. გადავიდეთ მის აპზე, გამოვიწეროთ, დისკრიფშენში იქნება პირველი ნომრი თესაფი დანომრილი და შემდეგი არის ბექატივი. ბექატივის აქვს 154 subscribe-ი, აქვს თავისი ბანერი, ლოგო, საკმაოდ მაღალ დონეზე შესრულებული და ვიდეოებს რაც შეეხება, უდევს Clash Royale, რომელიც ჩემ მაყურებლებს ძალიან უყვართ, ასევე Tanky Online-ი, ასევე უდევს Slitherio და ასევე Agariot. გადავიდეთ, გამოვიწეროთ მისი არხი, არის ძალიან მაგარი ადამიანი, მეორე იქნება ეს ადამიანი და description-ში იქნება მისი არხი მოცემული. ახლა გადავიდეთ მესამე ადამიანზე. მესამე არის Neoxy. თუ არასწორად ვიტყვი სახეს ბოდიშით, ამ ადამიანს აქვს თავისი ბანერი, ლოგო, 418 subscribe-ი ყავს, ცოტა არ არის ნამდვილად, კარგია, და ვნახოთ ვიდეოები. ვიდეოებს უდევს საკმაოდ ბევრი ვიდეო Minecraft-ი, ძირითადად Minecraft-ის მოყვარულები შეგიძლიათ გადავიდეთ მის არხზე და გამოიწეროთ, ასევე Tanky Online-ის ვიდეოც უდევს. რა ვიცი, გადავიდეთ, გამოიწეროთ, მისი არხი აქვს კაი კონტენტი, მისი არხი იქნება მესამე. გადავიდეთ მეოთხე არხზე, ნახოთ ვინ არის. მეოთხე არის გიორგი TV. გიორგი TV-ს აქვს საკმაოდ კარგი ბანერი, თავისი ლოგოც, ლოგოზე ისერა ბანერი ჯობია. 215 subscribe-ი ყავს ამ ადამიანს, აქვს თავისი ვიდეოები, ძირითადად უდევს გაკვეთილები, ვიდეო გაკვეთილები, ასევე გაკვეთილები აქვს და კაი ვიდეოებიც უდევს, ტელეფონის თამაშები და ასე შემდეგ. გადავიდეთ, გამოვიწეროთ მისი არხი იქნება მეოთხე. Description-ში იქნება მოცემული, რა თქმა უნდა. და ბოლო არხი, გადავიდეთ ბოლო არხზე და ვნახოთ ვინ არის იგი. Mari Gamer-ი. მაღალ დონეზე არის შესრულებული მისი ბანერი და ლოგო, რა თქმა უნდა, მაგრამ იგი არის 299 subscribe-ი ყავს, მაგრამ იგი არის გოგო YouTuber-ი. მოდი დავეხმაროთ განვითარებაში, უდევს საკმაოდ ბევრი ვიდეოები, როგორც ამჩნევთ Minecraft-ი, ასევე პატარა ვლოგები, უდევს ვლოგებიც, ძირითადად Minecraft-ი იყო. ნახოთ, როგორც ხედავთ, Q&A-ც აქვს აკეთებული და უდევს საკმაოდ ბევრი ვიდეო. გადავიდეთ, დავეხმაროთ. გონებს კარგი არხი აქვს, შეაფასეთ, გამოიწერთ მისი არხი, იქნება მეხუთე არხი ეს. თითოეულის არხი არის description-ში, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ. გამოიწერეთ, დავეხმაროთ ერთმანეთს განვითარებაში და ასევე გეტყვით, რომ თუ ავა ეს ვიდეო 250 ლაიქზე, გადავიღებ შემდეგ ნაწილსაც, ანუ კიდე იქ ჩატარდება ასეთი რაღაცები და გაგაპიარებთ. ასე რომ, ალბათ, თქვენც და მომავალ შეხვედრამდე.